17 დეკემბერს 12 საათზე საკანონმდებლო ორგანოში არჩილ ხაბაძეს ელოდებიან აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს 1 საათი აქვს იმისთვის რომ დეპუტატების წინაშე მოხსენები წარსგეს რის შემდეგაც საუბარი კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდება 17 დეკემბრის ხდომაზევე დეპუტატებმა კიდევ 11 საკითხი უნდა განიხილონ რადგან რეგლამენტის მიხედვით საშემოდგომო საკანონმდებლო ორგანოში სესია სწორედ 17 დეკემბერს უნდა დაიხუროს ერთ-ერთი საკითხი რაზე ძეგ უნდა იმსჯელონ მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანა სწორედ ამ საკითხს მოყვა ხმაური ბიუროს ხდომაზე. საქართველოს პარლამენტის წევრის ფრიდონ საყვარელიძის ინიციატივამ პარლამენტში პეტრე ზამბახიძის ინიციატივა გადაკვეთა. თუ კი ზამბახიძე აჭარის ტელევიზიის მთლიანი ბიუჯეტის 2%-ის ზრდას ითხოვდა, საყვარელიძემ ბიუჯეტის 2%-ით გაზრდა მხოლოდ საბჭოს წევრების ხელფასებზე მოითხოვა. ანუ მე ვიცი რომ მხოლოდ საბჭოს ხელფასების გაზრდა, ბიუჯეტის გაზრდა შეიძლება ამან გამოიწვიოს გარკვეული უხერხულობა, იმით რომ ტელევიზიის ბიუჯეტი რჩება იგივე და არ ამგონია რომ ტელევიზიის მენეჯმენტი ძალიან გაუხარდება ხელფასების გაზრდა საბჭოს წევრებისათვის. მართალია ამ ჩვენ თხოვნას კიდევ ერთი უხერხულობა ახლავს, რომ შეიძლება აჭარის ტელევიზიის ბიუჯეტი არ გაუზარდონ ან 1%-დან 1.5%-დან და ეს საქმეც გახუჭდება. გახმარებით უნივერსიტეტს, გახმარებით გამოცემლობას, ხო? რატო შეგვიდაღათ საჯაროვის პროგრამა განათლების სამინისტრომ ჩადოს, რომ ეს რაც თქვა დააკლდება ტელევიზიას, რაც დააკლდება ტელევიზიას, ბატონ გიორგი, ამ კანონზე დააკლდება ტელევიზიას, ხო? ის რომ ჩვენ რაღაცნაირად დაუნაზრავლოთ და პრობლემა მოიხსნათ.